ჩვენ ტრადიციული რუბრიკა 4 დატენილი ლეპტოპი. ხო ეგრე არის. ხო, რაღაც რეოდ გაჩერდი. იმა რო თქვა დღეს ჩართული ხო არ არის. 4 დატენილი ლეპტოპი და 4 ცარიელი ჩიკა. მოგესალმებით ტრადიციული. მოგესალმებით ჩვენი ტრადიციული რუბრიკა 4 დატენილი ლეპტოპი, კლაუ დატენილია. ხო კარგი იყო ესეთ შესავალი. არა, აბა კიდე ერთი გავაკეთოთ. მოგესალმებით ჩვენი ტრადიციული რუბრიკა 4 დატენილი ლეპტოპი და 4 დატენილი მამაკაცი არის თქვენ რაღაცა ცუდი. მოგესალმებით ჩვენი ტრადიციული რუბრიკა 4 დატენილი ლეპტოპი. ერთხელ შენ გამოაცხადე. მიდი. მოგესალმებით. არა, იქ უნდა მიესალმა. აუ ამან არც იცის. მიდი იქო შენ. მიდი იქო. მოგესალმებით ჩვენი ტრადიციული რუბრიკა 4 დატენილი ლეპტოპი კლავ ეთერშია. რაღაც პაუზები ქონა, არა დამაჯერებელი. აი, მიდი ჯანელ შენ. მოგესალმებით ჩვენი რუბრიკა 4 დატენილი ლეპტოპი. მანაც გაჭედა, მიდი აბა შენ. მოგესალმებით ჩვენი რუბრიკა 4. ჯანდაბა. მოგესალმებით ჩვენი ტრადიციული. ვაღ, ბიჭო, რა გჭირს? მოგესალმებით ჩვენი ტრადიციული რუბრიკა, რუბრიკა არ არის. მოგესალმებით 4 დატენილი ლეპტოპი 4 კაცთან ერთად კლავ ეთერშია. ამის ხარჯზე გავიტანე რა. გენაცოლე შეგენა. ცოტაც და ვაპირებ დადებას რომ ვერაზროს ვერ ვიტყოდი. მოგერეთ კლი მო. აქ და იქ დაიღალა კაკაბა. დავიცალე იქა. მოგერეთ კრისტალ ბეთთან ერთად 4 დატენილი ლეპტოპი მო. ჯაბანუმაცინე. მოკლედ კრისტალ ბეთთან ერთად ვიწყებთ 4 დატენილი ლეპტოპს და ვინ დღეს გადავწყვეტთ რომ ყველამ დადოს იმ სპორტზე ვისაც რა უნდა. მე რაც მინდოდა იმაზე არ დამადებინეს. ამიტომ არ გამოვიდა. არა, გამოვიდა მე სხვა. გამოვიდა და მე რაღაც საქმე მაგ და ბიჭები გელაპარაკე. მოკლედ, გიორგი რა ზედებს შენ? რუსული კენო. ჯერ ერთი აღვნიშნოთ წინა რაღაცაში. კენო, რუსული კენო, სხვა საიძზე ხარ. კენო, რუსული კენო. ერთი წამით გიორგი ლაპარაკობდა რაღაცას. ა, ბოდიში. ჯერ ერთი ირაკლის რუსული კენო. ირაკლის მიულოცოთ წინა გადაცემაში მოიგო. მიულოცოთ. დიახაც. სხვადასხვა შენ გილოცავ მაკაზე გადადიოდა ეხა უფრო სტატურად მიდი ჩემს შეგიძლიათ არ მომილოცოთ თავბედი ვიწყევლე რომ მოვიგე რატო 1000-მა უცხო კაცმა მომწერა თავისი ბილეთები მაჩვენა და აბა ამაზე რას ფიქრობ ისეთი რაღაცა გამოვიცანე 4 და 1 კონდა ისა კოეფიციენტი დღეს გადაწყდა რომ უნდა დავდოთ ყველამ რაზეც გვინდა ანუ გინდა სპორტზე გინდა აქვე ვითამაშოთ მუსიკაზე გინდა რომელმე ქვეყნის არჩევნებზე გინდა გამოვიტანოთ არიო რეშკავი თამაშოთ. უკრაინის არჩევნები ახლოვდება, არის ეგ? არა. არა. რამე სხვა სპორტში ხო არ შედის ეგ? სოფტბოლი. მაგიდის თამაშებია ეგ მეგონა. ხო და რა სპორტზე ფიქრობ? ბატონო დავით. თქვენ ახლა სპორტში შედი გაცვიცნობიერებული ხარ? მე იმ ჯეტიქსი მომეწონა რა, ჯერთ იმ წუთში იგებ მოიგე თუ წააგე და მიდი თან მარტო შენ ვერ მოიგე მაშინ და ვიღურე. მარტო მე ვერ მოვიგე. 50 ლარი. ვერ მოვასწარი ხო? ჯერ ვერა. შეიძლება შეახტე ახლა. არა, ეხლა ვასწარი. ეხლა ნახე დიძიაო და შენ. არა, აი, აი. აჰა. მოემზადე. დადო უკვე. მოემზადე ახლა რომ გამორთო თან. რაღაც დროს. ვო ვო დადე? არა. დაუდე. კი, დადო. მოასწრო. აბა მიდი. აჰა. აბა მიდი. აბაჰე. გაუხმებავ, დააჭირე ეგრე. ნუ დაწექი ახლა მან. მომიხდით რა ჩემი თამაში. იქოა თუ ნახე რა ერთი და ნონოს. ეს ეხა დავალოთ სადამდე ავარ. აი ხა არის ძალიან საინტერესო. ეს არის ფაქტიურად შენი დადებული. გადმოხდა ხალხი ნახე გარბიან. ჯერ თქვი შენ როდის გადმოხდებოდი? 1 და 23-ზე. 1 და 00 რა. კაი, შერაშვები. გამორთე. მე ფეხბურთზე დავდებ. ფრენის მეშინია. მექსიკამ უნდა მოუგოს პარაგვაის. და 185 ლარი მექნება. აი ბიჭი ხარ. აი მეც ვდებ ფეხბურთზე. ეკვადორი და ჰონდურასი ეთამაშებიან ერთმანეთს. აჰა. და მე დავდებ რომ ორ ნახევარზე მოიგებს საქართველო.
ორ ნახევარზე ნაკლები გავა. მე ვთამაშობ ფლორბოლი. ეგრე არის. სპორტია ეგეთი. ანუ ერთმანეთს ეთამაშებიან. ვინა? ლინკოპინგი. ოჰო. და დალენი. რაღაც შვედური მასკავს. ლინკოპინგი იგებს უეჭველი. რატო? დაბალი კუში აქვს. მაგრამ ამითი არ დაგმოყოფილდები და ფლორბოლში სტორვეტა ეთამაშება სირიუს. აჰა. და სტორვეტამ უნდა მოიგოს უეჭველი. რა ანგარიშით? ვერ გეტყვი. რა ანგარიშები არის ფლორბოლში? არა ჩვენებს აქ. აი, შენი ვერსიით რა ანგარიში შეიძლება იყოს? 7-12. და ფალუნი. ფალუნი? ფალუნი მოაჩინეს. საიდან ჩაერთონა? ფალუნი? აი. ფალუნი ფარდე პინკსტო ვალენსტაში, აი ამასაც მივაბავ და 270 ლარი იქნება შვენიერი. ვა. რაღაცნაირი ბილეთი მაქვს რა, 100%-იანი. მაგრამ მეორეჯერ როგორ წაიკითხავ ისეთი ბილეთი ხო? ხო და არც ვიცის რომ მოვიგე. არც ქუჩაში რო გაგაჩერო მე და რაზე დადებიო ვერ ეთქვი. სად უნდა შეამოწმო, იცი? მესიჯი მომივა. აა. ო რა, იმ არა, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ფლორბოლის ცენტრი. მიდიხარ და ამოწევ ფანგარეში. მართლა? ხო. ხო, 50 ლარი ღირს ერთი ანგარიში შემოწმე. კაი, მოკლედ, ჩვენი ფსონები დადებულია, ჩვენი რა, დათოს გარდა ჩვენი ფსონები დადებულია. ეს იყო ჩვენი ვერ ვიტყვი ამას მე. ეს იყო ჩვენი რუბრიკა 4 დატენილი ლეპტოპი, ჩვენ გემშვიდობებით ერთმანეთს ისევ შევხვდებით, ისევ დატენილი ლეპტოპებით. მექსიკა. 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 მექსიკა.